Happy Mother's Day. I wish all the best to you and to your moms. დედის დღეს გილოცავთ და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ თქვენ და თქვენს დედებს, რა თქმა უნდა. ახლა გასწავლით რამდენიმე ფრაზას და სიტყვას, რომელიც დაკავშირებულია ამ დღესთან და დედასთან. First is giving birth. To give birth არის დაბადო, ანუ გააჩინო ბავშვი. For example, I gave birth to Ayla. ანუ მე აილა გავაჩინე. მეორე სიტყვა არის breastfeeding, ანუ ძუძუთი კვება. მაგალითად, my baby is breastfed. She is breastfed. Third phrase, ანუ მესამე ფრაზა არის sleepless nights, sleepless nights, ანუ უძილო ღამეები, უძილო ღამეები. მეოთხე არის diapers or nappy, diapers or nappy, ანუ კი ხედავთ რაც არის. შემდეგი არის to name after, to name after ნიშნავს ვიღაცის პატივსაცემად დაარქვა სახელი. მაგალითად, she was named after my grandma. ანუ მას სახელი დავარქვით, მისი სახელი არის აილა მაგალითად, ბებიის პატივსაცემად. და ბოლოს ორი ფრაზა, to grow up and to bring up. ერთი არის გაზრდა და მეორე არის აღზრდა. სრულიად სხვადასხვა. მაგალითად, I grew up in a village, ანუ მე გავიზარდე სოფელში, მაგრამ მეორე I was brought up by my parents. ანუ ჩემმა მშობლებმა აღმზარდეს. ანუ გაზრდა ბიოლოგიური grow up, ანუ სხვა რაღაც არის, აღზრდა არის bring up. სულ სხვა რამე. იმედია ყველაფერი გასაგებია თქვენთვის. Follow for more, გამომიწერეთ და გამომყევით არხს, თუ მეტი საინტერესო ვიდეოს ნახვა გინდათ. ძალიან მალე შევხვდებით ერთმანეთს. Thank you.